გამარჯობა, მე ვარ ანასტასია როსტომაშვილი, 10 წლის. ბოლო დროს საინტერესო, ლოგიკური და თავსატეხი ამოცანებით დავინტერესდი. ხო და ერთ-ერთი ასეთი სავარჯიშო შემხვდა. დაითვალე, რამდენი სამკუთხედია. მგონი, ამ ფოტოს ნახვისას ასეთი სახე მქონდა. რთული დავალება ჩანს, მაგრამ სინამდვილეში უმარტივესი ამოხსნა აქვს, რომელსაც დღეს გასწავლით. მოდით თავიდან შედარებით ადვილი ნახაზები ვცადოთ. ჯერ ამ ნახაზზე დავითვალოთ. თქვენც მიხვდებით, სამი სამკუთხედია, ხომ? პირველი, მეორე და მესამე დიდი სამკუთხედი. ახლა მეორე ნახაზი ვცადოთ. აქაც არ გაგიჭირდებათ დაცვლა. ერთი სამკუთხედი, ორი, სამი. ახლა დავითვალოთ ორ-ორი სამკუთხედით რომ არის შემდგარი. 4, 5 და მეექვსე არ დაგვავიწყდეს დიდი სამკუთხედი. შეამჩნიეთ კანონზომიერება? სამკუთხედში მოცემული რიცხვების ჯამი გვაძლევს მთლიანი სამკუთხედების რაოდენობას. დავუბრუნდეთ თავდაპირველ ნახაზს. ამის დაცვლას ასე არ ვაპირებ. გადავნომროთ 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. ახლა შევკრიბოთ ეს რიცხვები და რასაც მივიღებთ, სწორედ იმდენი სამკუთხედია სურათზე. მოცემულ სურათზე ყოფილა 36 სამკუთხედი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ.